საქართველოსი წარმოებული პროდუქცია შესაძლოა პენტაგონის შესყიდვების სიაში მოხვდეს. საუბარია არასაბრძოლო დანიშნულების მასალებსა და ნივთებზე, რომელთაც არამხოლოდ ავღანეთში, არამედ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში გამოიყენებს პენტაგონი. ქართველი ბიზნესმენების ნაწილი სასტუმრო რედისონში პენტაგონის წარმომადგენლებს დღეს შეხვდნენ. ხვალკი დაინტერესებული კომპანიების წარმომადგენლებთან პირისპირ შეხვედრა შედგება. ქართულ-ამერიკული 20-წლიანი თანამშრომლობის ფარგლებში ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც პენტაგონის შესყიდვების სამსახურები შესაბამისი ხარისხის ქართულ პროდუქციას იყიდიან. Pentagonis ყოველწლიურ 40 მილიარდიან შესყიდვების ბაზარზე შესაძლოა მაღალხარისხიანი ქართული პროდუქცია გაჩნდეს. ქართულმა ბიზნესმენებმა ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო უწყების შესყიდვების სააგენტოს წარმომადგენლებს საკუთარი პროდუქცია წარმოგვიდეს. It's very important for us to ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიპოვეთ ჩრდილოეთის წყაროები, რომლითაც მოხდება მომარაგება ავღანეთში ჯარების. და ამ საკითხში საქართველო უდიდეს როლს თამაშობს. საქართველოს მხრიდან მომარაგება არა მხოლოდ მისი ეკონომიკისთვისაა კარგი, არამედ ხალხისთვის. ჩვენ ვართ საქართველოს პარტნიორები და ეს არის უზარმაზარი შესაძლებლობა, როგორც ქართული ბიზნესისთვის, ასევე შეერთებული შტატებისთვის. არჩილ თვარაძის ქაღალდის ბიზნესი აქვს თავის პროდუქციას პენტაგონს 2009 წლიდან აწვდის. თვარაძის განცხადებით, მისი კომპანია ამერიკის სამხედრო უწყებას დამატებით პროდუქტს თავაზობს. ასეთ დიდი ორგანიზაცია როგორც პენტაგონი არის, ახლა ყველა ბიზნესმენს ალბათ ჩემი აზრით ამაზე უკეთესი საშუალება არ არსებობს, რომ განავითაროს თავისი ბიზნესი. საქართველოდან შესაძლოა გავიდეს რამდენიმე სახეობის პროდუქცია, მათ შორის ხეთღეც. პრემიერ-მინისტრ მერაბიშვილის შეფასებით პენტაგონის ბაზარზე ქართული პროდუქციის შესვლა ქვეყნისთვის დამატებითი შემოსავლის წყაროა. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ძალიან დიდი ბაზარი. ეს არის გაცილებით უმეტი ვიდრე ნებისმიერი ქვეყანა, მეზობელი, ეს არის გაცილებით უმეტი ვიდრე რეგიონი ჩვენს გარშემო, იმისათვის რომ მოახდინონ მეტი ქართული პროდუქციის ექსპორტი. ქართული ბიზნესი შეუძლია მაქსიმალურად აითვისოს ეს შესაძლებლობა, რასაც ქართულ-ამერიკული სტრატეგიული პარტნიორობა აძლევს საშუალებას. აქ საუბარი არის აბსოლუტურად ყველა ტიპის პროდუქციაზე, დაწყებული სასოფლო-სამეურნეოთი, დამთავრებული სამშენებლო მასალებით, სხვადასხვა ტიპის პროდუქციაზე და ძალზე დიდ მოცულობებზე. ყოველდაგიგმილია პენტაგონის წარმომადგენლების შეხვედრა თავდაცვის სამინისტროს ცენტრ დელტას ხელმძღვანელებთან. შეხვედრაზე მხარეები ჯარისკაცებისთვის არასამხედრო დანიშნულების პროდუქტის მიწოდებაზე იმსჯელებენ. ამასთან არ არის გამორიცხული, რომ ISAF-ის ოპერაციის შემდეგ ავღანური არმიის მომარაგებაში საქართველოს აქტიურად ჩაერთოს. საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ 2014 წლისთვის ავღანეთისთვის 16 მილიარდი დოლარის გამოყოფა უკვე გადაწყვეტილია.